საჯარო სკოლის წარმომადგენი ეკაი ნუქიძე და მისი პროექტი იქნება STEM-ი განათლება მდგრადი განვითარებისთვის. Ca bătăne că ați făcut o prezentație ca ziaros. Mă bisa, ismis, cum ce mi-a ismis, ce mi-a gargat. Didi mă cluba, așa văd ca ziaros prezentație. Autrom da mi-a stărut tu ceans. Ceans, ca bătăne. Calamoște, șe, gizietă. Adlova, mogi salvebit, ca bătăl în anani, eu salvebit, ce-am scolegit, da, el m-a spălat, armate bultra scrisurat, ah, tu ne vas fi para, uite, ti prezentație, mă uiți mine, da, zalian, didi, ma gluba, ce-am scolegit, asta ti s-a interesat, da, s-a sargebul practic, izgaze, are bisatris, megavi meu reprom, megahlava, te gai, nu fizem, ciurfa, na, tira, zisa, halo, bisat, ce-i vis, municipalitate, ti sopal, sa, arfe, sa, ce-i vis, colis, directori, ce-i proiecti, sa, halo, de pas, em, ganat, lebam, gradi, ganui, tare, bisatris. Რომელშიც გულისხმობთ მდგრადი განვითარების მიზნების ხელშეწყობას STEM-ის საგნების მეშვეობით. ლიდერობის მიმართულებით უკვე მესამე წელია ვახორციელებთ მნიშვნელოვან პროექტებს და აქ მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ლიდერობის მიმართულების ექსპერტს ბატონ გივი გაგნიძეს, რომლის ჩართულობა და მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია პროექტების წარმატებით განხორციელებაში. ასევე დიდი მადლობა საპროექტო ჯგუფის წევრებს, ჩემი სკოლის მასწავლებლებს, მოსწავლეებს, მშობლებს, მათი აქტიური მხარდაჭერისათვის და დახმარებისათვის. სასწავლო წლის დასაწყისში, როგორც ყველა სკოლამ ჩავატარეთ კვლევა, თუ რომელი საკითხი იყო მნიშვნელოვანი პრიორიტეტული მიმართულებებიდან. სხვათაშორის მინდა თქვა, რომ დიდი ძიება არ დაგჭირვებია იმის დასადგენად, რომ ცნობიერება და საზოგადოების მზაობა და აქტივობა გარემოს დაცვის კუთხით ძალიან დაბალია და გადაწყვეტეთ ჩვენი პროექტით მოგზალებული წვლილი შეგვეტანა მდგრადი განვითარების მიზნების განხორციელების ხელშეწყობაში, ხაზგასმით გარემოს დაცვის მიმართულებაში. STEM-ის საგნები კი ჯანსაღი გარემოს პოპულარიზაციის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური გზა მოგეხსენებათ. რა შეიძლება ჩვენი პროექტის მიზნებს, უმთავრესი მიზანია გარემოს დაცვის, მდგრადი განვითარების მიზნების შესახებ ცნობიერების ამაღლება, ასევე გადაწყვეტეთ სხვადასხვა საგნების STEM-ის საგნებთან ინტეგრირება და კომპლექსური დავალებების მიგვარად შექმნა, სადაც გათვალისწინებული იქნებოდა ეს საკითხები. და ასევე ჩვენი პროექტის მიზანი იყო პერმაკულტურის პრინციპებზე დაყრდნობით მინი მეურნეობის, სათბურებისა და ხეხილის ბაღის მოწყობა. Ჩვენი პროექტის ამოცანები, ძირითადი ამოცანა, უმთავრესი ამოცანა, რომ ადამიანებს ვასწავლოთ, თუ როგორ შეუძლიათ წვლილი შეტანა გარემოს დაცვაში, რა ნაბიჯები უნდა გადადგან ამისათვის. STEM განათლების მნიშვნელობა ყველას მოგეხსენებათ და დეტალებში არ ჩაუკმავდები, უბრალოდ მინდა ხაზი გაუსვა ერთ რამეს, რით განსხვავდება ტრადიციული სწავლების მეთოდებისაგან. STEM განათლება უზრუნველყოფს საბუნებისმეტყველო საგნების ერთიან სწავლებას და მათ შორის მჭიდრო კავშირს, რაც შემდგომ უკვე შესაძლებლობას აძლევს მოსწავლეებს ძალიანი გამოცდილებით, ექსპერიმენტებით გადაიტანონ რეალურ ცხოვრებაში და გამოიყენონ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც მდგრადი განვითარების მიზნებზე არ ვისაუბრებ, ყველასთვის ძალიან კარგად არის ცნობილი და მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც ჩვენ ჩავთეთ ჩვენს პროექტში, ეს არის პერმაკულტურა, პერმაკულტურის პრინციპები, რომელიც წარმოადგენს დიზაინის სისტემას, რომლის მიზანია ეკოლოგიურად მიზანშეწონილი მოდელების საფუძველზე ადამიანის გარემოს სივრცის ორგანიზება. Permacultura s-a făcut să tita, rogor unde mă excesa adamiani garemos, dar tu șeva dare zveli tradițiului, s-o pismă urne obis principeps, talien dida din sfau de bertmani, s-a dan romelit, talien tu asa cine chans, ai împot o masalaze, mă urne obis tradițiului meu ne obișnuim trebuie și orient irebulia, mosavlis mire baze, a imțelisatuis, concretul imțelisatuis, mașin rodesat, permaculturalis principia, zalian negubruli, tana arse, boba care mostanda de dam, zase zruna, romel zalian gradia, da, samu mavlut, mișmelovania. Ჩვენ ძალიან ბევრი კომპლექსური დავალებები და საკლასო პროექტები განახორციელეთ ამ პროექტის ფარგლებში და ძალიან საინტერესო პროექტით დავიწყებ. ეს არის სანერგე მეურნეობა. ეს იყო კომპლექსური დავალება, სადაც მოსწავლეებს ყვავილების
ფორმები, ყავლების ესე იგი, უნდა გაიგეთებინათ სანერგე მეურნეობა, სადაც დაიტანდნენ ინფორმაციას ფართობის და ყავილების ფორმების შესახებ. და ისინი ასევე შეისწავლიდნენ სხვადასხვა ფიგურებს. აი, აღარ გადაგიჩნდა ტექსტი. აი, ესე იგი დიორამები შექმნეს ჩვენ ამოსავლებმა, რომელიც შემდეგ უკვე რეალურ გარემოში გადაიტანეს, რომელიც შეესაბამება მესამე მიზანს, ეს არის ჯანსაღი ცხოვრებისა და კეთილდღეობის უზრუნველყოფა და ასევე მიზნად ისახავდა ბიოპროდუქტების პოპულარიზაციას. ძალიან ბევრი ეტაპი გავიარეთ ამ პროექტისთვის და დიდი სამუშაოები ჩატარდა მოსწავლეების მიერ. მოგახსენებთ, რომ პერმაკულტურა ასევე მოიცავს დეკორაციების ჩართვას სანერგე მეურნეობაში. მოსწავლეებმა ძალიან კარგი დეკორაციები შექმნეს აი ამ ჩვენი ხილბოსტნის ბაღისთვის. ეს არის ერთ-ერთი თანამედროვე მეთოდი, რომელიც ესე იგი კიტრი განთავსდება ასეთ ტომბებში, რომელიც ხელს უწყობს მის მოსავლიანობას. ეს ჩვენი დეკორაციებია, რომელიც ნარჩენებისგან და ამ შემთხვევაში საბურავებისგან შექმნილი და ასევე გამოვიყენეთ ბუნებრივი მასალა, ეს ხის მორები, რომლებიც მოსწავლეებმა დაამუშავეს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი ეს არის კომპოსტირება, ანუ ბუნებრივი სასუქი და მოსწავლეებმა ძალიან კარგად გაიაზრეს და გაითავისეს, როგორ იქმნება კომპოსტი, რა პრინციპებით, რამდენი ფენა ჭირდება, ვთქვათ, რამდენი ხანი უნდა გაჩერდეს და რამდენ ხანში ამზად და როგორ უნდა გამოვიყენოთ უკვე. ასევე ინფორმაცია მოვიძიეთ და დავამუშავეთ სასარგებლო წერებისთვის, წერების შესახებ და მათთვის შევქმნით სასარგებლო წერების სახლები, რომლებიც შემდეგ განვითარდება ჩვენს მეურნეობაში. აი, ეს უკვე პირველი მოსავალიც მივიღეთ, ძალიან ადრე ქონდა ეს მოსავალი. ესე თვალი გადავალოთ, ეს არის ძალიან ესეთი ვაზის ჯიში, ძალიან კარგი ვაზის ჯიში, არ ვიცი რამდენად თვალსაჩინოა, რომ უკვე მტევნები აქვს ამ ჩვენ ვაზის ჯიშებს. ასევე მარწყვე ჩარგეს ბავშვებმა, მოიყვანეს სხვადასხვა ბოსტნეული. და ბოლოს მივედით ძალიან მნიშვნელოვან საკითხამდე. ეს არის სწორი კვების რაციონი, რომელიც ადამიანმა აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ფიზიკურ აქტივობასთან ერთად და შეადგინოს ერთი დღის რაციონი. რა უნდა მიირთვას, რა არის ჯანმრთელობისთვის სასარგებლო და როგორ უნდა გამოიყენოს აღნიშნული პროექტები. შემდეგი პროექტი იყო გასართობი პარკის დაგეგმარება. ესე იგი ინტეგრირებული საგნები, ხელოვნება, მათემატიკა და ტექნოლოგიები, სადაც მოსწავლეებმა შეძლეს გეომეტრიული ფიგურების გამოყენებით, ესე იგი შექმნეს გასართობი პარკის მაკეტი. და ამასთანავე დააანალიზეს და შეისწავლეს, რა საერთო და განმასხვავებელი ნიშან-თვისებები გააჩნია აი მათ მიერ გამოყენებულ სივრცულ ფიგურებს. ესეთი ატრაქციონები შექმნეს პარკისთვის, საქანელები, კარუსელი და აი ამის მოძრაობის პრინციპებს, რა თქმა უნდა, თანდათან ეცნობოდნენ. ძალიან მნიშვნელოვანი კომპლექსური დავალება, ძალიან საინტერესო კომპლექსური დავალება განახორციელა მათემატიკის მასწავლებელმა, ინტეგრირებული იყო ხელოვნებასთან და თემა იყო სიმეტრია და პარალელური გადატანა ხელოვნებაში. აი, თქვენ ხედავთ ჩვენი მოსწავლის ნამუშევრებს, ასევე ერთ-ერთი დავალება მიეცათ, ესე იგი მათ საქსოვი ესკიზები და აი ამ ესკიზების გამოყენებით უნდა შეექმნათ მათ რაიმე პროდუქტი. აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ დიდხანია მეწარმეობას ვასწავლებთ სკოლაში, მეწარმეობის საფუძვლებს და აი ესეც ფინანსურ მეწარმეობასთან იყო დაკავშირებული. ესეთი პროდუქტები შექმნეს, შარფები თუ ტაშები, სიტყვიან. შემდეგი პროექტი არის რა სჭამენ ჭიანჭველები. ზოგადად ასეთი საკითხები მნიშვნელოვანია მეცნიერებისთვის, რადგან ისინი აკვირდებიან, რომ დაინახონ, როგორია მათი პრეფერენციები. მოსწავლეებმა ჩაატარეს ექსპერიმენტი და ექსპერიმენტის შემდეგ, ერთი საათის შემდეგ, აღმოჩნდა, რომ ჭიანჭველები ყველაზე მეტად ჭამენ ხორცს. შეიქმნა შუქდიოდიანი და ვარვარების ნატურის ჩართვის საჩვენებელი. მოგახსენებათ, რომ თანამედროვეობაში ვარვარების ნატურა წარმატებით ჩაანაცვლა შუქდიოდიანმა ნატურამ. ეს ნატურები გამორჩეულია ეკონომიურობის თვალსაზრისით, ხარჯავენ ბევრად ნაკლებ ენერგიას და აი რასაც ეს
მოდელი გვიჩვენებს ახლა თვალსაჩინოდ ჩანს მასზე თუ ჩართათ ვარვარების ნატურა შურთილდების ნათება იცვლება რაც ნიშნავს რომ მეაქვს დიდი რაოდენობით ელექტროენერგია და შურთილდის ჩართვისას კი იგივე ეფექტი არ შეინიშნება. Შემდეგი პროექტი ეს არის მზის ენერგია, ძალიან აქტუალური თემაა მოგეხსენებათ, იმიტომ რომ სოფლის მოსახლეობის დასთან ერთად განუწყვეტლივ იზრდება მოთხოვნა ენერგიაზე და ჩვენი ყოველდღიურობა უკვე წარმოუდგენელია ელექტრონული მოწყობილობების, სატრანსპორტო საშუალებების, ინტერნეტის თუ სხვა კომფორტულად მოწყობილი საცხოვრებელი სახლების გარეშე. აღნიშნული პროექტით მოსწავლეებმა გაიაზრეს განახლებადი ენერგიის არსი და მათემატიკის ნაწილში შეაგროვეს მონაცემები, დააჯგუფეს, შექმნეს დიაგრამები, მიიღეს საბოლოო პროდუქტი, შექმნეს ფლაიერები, ჩაატარეს ექსპერიმენტი და ICT ელექტრონული ფლაიერის შექმნეს. შემდეგი პროექტი არის მუსიკა და მცენარეები. მოგეხსენებათ, რომ მცენარეებს ჭირდება წყალი, საკვები და ზიშუქი, რომ გაიზარდონ და ამ პროექტის საკონცო კითხვა იყო ასეთი, რა სჭირდება მცენარეს, რომ გაიზარდოს. რა გავლენას ახდენს მუსიკა მცენარეების ბაზაზე და აღმოჩნდა, რომ მუსიკა ძალიან დიდ გავლენას ახდენს მცენარეების დაზე, მოიცეს ძალიან ბევრი ინფორმაცია ამის შესახებ. პირველი ექსპერიმენტი ჩაატარა კალიფორნიის უნივერსიტეტმა, რომელმაც დადო ასეთი შედეგი, რომ ამ შემთხვევაში, ესე იგი მუსიკის ვიბრაციის შედეგად, მცენარეები უფრო სწრაფად მოიხმარენ და უფრო მნიშვნელოვნად მოიხმარენ საკუთარ ნივთიერებებს, რომლებიც უკვე მათ ზრდაზე და მოსავალზე აისახება დადებითად. აი ეს იყო კლასიკური მუსიკის, აი ეს ერთი მცენარე, რომ ერთი და იგივე მცენარე სამკოთანში, რომელსაც სხვადასხვა სახის მუსიკას ასმენინებდნენ. პირველი ეს იყო ვივალდის ელიზაბეთის როლები და კლასიკურ მუსიკაზე განსაკუთრებით კარგად რეაგირებდნენ მცენარეები. როკ მუსიკაც რაც შეეხება ესეთი ექსპერიმენტით გამოვლინდა, რომ აჩქარებს მათ ზრდას, ყვავილიანობას, მაგრამ ძალიან მალე ყდება მცენარე. და მუსიკის გარეშე ასეთი თვალსაჩინო სურათი მივიღეთ, რომელიც ძალიან ხშირია ჩვენს ირგვლივაც. აი ეს სამი ერთმანეთთან შედარებული, ეს არის კლასიკური მუსიკა, როკ მუსიკა და მუსიკის გარეშე, რომელიც იყო მცენარე. მასალათა პროფესიული განვითარების ცენტრი 2015 წლიდან ახორციელებს გაეროს ბავშვთა ფონდის მიერ ინიცირებულ პროექტს, რომელსაც მე მსოფლიოს მიწის გაკვეთილი და ჩვენ ჩართული ვართ ამ პროექტში და ყოველწლიურად ვატარებთ გაკვეთილებს მათი ორგანიზებით. წლევანდელი თემა იყო კლიმატის ცვლილებაზე. მოსწავლეები დააკვირდნენ ძალიან მკაფიო ცვლილებებს, რამდენად უკვე დედამიწა შეცვლილია გამწვანების თვალსაზრისით მათ. გამოიან გარიშეს და ერთი ნაკვალევი დედამიწაზე და ძალიან ასე იგი საინტერესო აქტივობებს გაეწნენ. ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა აი ამ კლიმატის ცვლილების მიმართულებით, ბუნებრივი საფრთხეების შემცირების კუთხით. დიდი ინფორმაცია მოიძიეს ბავშვებმა, ეს არის ჰილეები, ვარცობი, ტურისტი და მეწყერი, რომელიც მიგვანიშნებს ადამიანის უხეშ ჩარევას ბუნებაში, თუ რაოდენ ისეთი საშიში მოვლენები შეიძლება მოყვეს ჩვენი გარემოსთვის. ასევე ამასთან დაკავშირებით აღინიშნება 22 აპრილი, დედამიწის დღე. რაც იქნება პოსტერები, ძალიან საინტერესო პრეზენტაციები. დაამზადეს ფლაიერები და გაავრცელეს თემში ჩართულებებად დასვთავების საყოველთაო აქციებში, გამწვანების აქციებში, მოაწყვეს შეხვედრები გარემოს დამცველებთან და ასევე ესტუმრენ ჩვენს რეგიონში სხვადასხვა სამინისტრო მეურნეობებს. ეს ამსახველი ფოტო მასალა. არის დაბინძურებით გამოწვეული პრობლემები და აი ეს კონკრეტული კომპლექსური დავალებები და ტრანსპორტზე, რომ ჯანმრთელობა უპირატესია გამონაბოლქვზე და გვირჩევენ, რომ იმგზავრეთ ველოსიპედით, იმგზავრეთ მეტროთი, ელექტრომობილებით. ჩვენი პედაგოგი, დაწყებითი პედაგოგი ჩართულია გარემოსდაცვით და აგრარული განათლება სკოლაში. ჩვენი ლიდერის ბატონ გივის დახმარებით გაიარა მან ძალიან საინტერესო ტრენინგები და განახორციელა კომპლექსური დავალება, რომელიც მე-12 მიზანში ესაბამება. ეს არის მდგრადი წარმოება და მოხმარება, სადაც იყო ფერმა, რომ ესე იგი
ნატურალური პროდუქტების, რომელსაც ამას ბავშვები რეალიზებას უკეთებდნენ და ძალიან საინტერესო იყო შექმნეს ფლაიერები, საინტერესო ფლაიერები, მათი გამონათქვამებით, ლოზუნგებით, ასევე გავაკეთეთ კედლის მხატვრობა, მიურალი, რომელიც დიდი, ძალიან ვრცელია, მისთვის შექმნეს პატარა ჩიტის ქოხები, გარემოს დაცვის მიზნით. ასევე ნარჩენების მართვა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. და აქ ხედავთ, ეს არის სანაგვე ურნა, ასეთი სანაგვე ურნები ძალიან დიდი დამზადდა და განთავსდა ჩვენი სკოლის ტერიტორიაზე და მის გარეთაც. აი, ეს არის კუხები, სავარძლები, ნივთების შესაგროვებლები. ძალიან საინტერესოა ესე იგი სათბურის ეფექტი, რომელსაც greenhouse effect ქვია. ეს არის პროცესი, რომელიც ხდება მაშინ, როდესაც დედამიწა ატმოსფეროში ესე იგი გაზებს იჭერს, გაზები მზის სითბოს იჭერს, უფრო სწორად ეს პროცესი დედამიწის გაცილებით თბილს ხდის, ვიდრე ატმოსფეროს გარეშე იქნებოდაო. და ესეთ ამისათვის შევაგროვოთ ათასობით ბოთლი, გავაკეთეთ კონსტრუქცია და შევქმნით ესეთი მწვანე სახლი, greenhouse, რომელიც სათბურის როლს ასრულებს და გვაქვს ამისათვის ძალიან ბევრი ჩითილი გამოყვანილი, რომელიც უკვე სამომავლოდ დიდი მცენარეებად გადაიზრდება. ჩვენ მნიშვნელოვანი პროექტი განახორციელებთ მწვანე ყუთი, ამ პროექტის ფარგლებში მაკულატურის მასშტაბური აქცია დავიწყეთ, რომლის უმთავრესი მიზანი იყო, რა თქმა უნდა, გარემოს და ბუნების დაცვა. ძალიან ბევრი წიგნი შევაგროვეთ და მივიღეთ არაჩვეულებრივი ლიტერატურა გამომცემლობებისგან. მოვაწყოთ ხეხილის ბაღი, მივიღეთ კონსულტაციები გარემოს დამცველებისგან. უკვე გვაქვს დახარებული, ნომბერში დაერგო ეს სხვადასხვა ხის ჯიშები და დღეს უკვე ძალიან ხო, რაც შეეხება კულტურულ გასვლით პროგრამას, ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი იყო ტაივანის სკოლასთან. გავაფორმეთ მემორანდუმი ამ სკოლასთან და ესე იგი, ჰქონდათ ელეხიდები, ჩართვები, საერთო გაკვეთილები, დაიბეჭდა მათ გაზეთებში, გაშუქდა ამის შესახებ და ძირითადი ჩვენი თემა იყო საქართველოსა და ტაივანს შორის შედარება იმისა, თუ რა ნაბიჯები, რა მნიშვნელოვანი ნაბიჯები იქმნება მდგრადი განვითარების და გარემოს დაცვის კუთხით. მე-16 მიზან შეესაბამებოდა მშვიდობა, სამართლიანობა და ძლიერი ინსტიტუტები, რომლის შესახებაც განახორციელდა პროექტი სამოქალაქო განათლების კლუბმა. ეს იყო იმიტირებული სასამართლო პროცესი, ასევე განახორციელეს კომპლექსური დავალება ამის შესახებ, ინგლისური მასწავლებლის და სამოქალაქო განათლების კლუბის მეშვეობით განხორციელდა ან ბულინგზე ძალადობაზე, რომელიც ასევე მე-16 მიზნის შესაბამება. ძალიან აქტიურად ჩართვეთ ინჟინერია ჩვენს პროექტში, ეს არის მაინკრაფტი. ძალიან დიდ დროს წაიღებს, რომ წავიკითხო და ბევრისთვის ცნობილია, რას ნიშნავს. შევქმნით რობოტები. მისწავლის მოსწავლეებმა დაგეგმარება, ეზოების პარკების მოწყობა, შემდეგ რეალურ ცხოვრებაში გადმოტანა. სულ ნამდვილად არ იყო ეს, მაგრამ ეს ვიდეო კამერტვალი, დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ნამდვილად არ იყო სულ, მაგრამ შევეცადე, რომ ამ მჭიდრო დროში ისეთი